უკვე ნახავდით ჩვენს პირველ ეპიზოდს, სადაც ავტომობილი ყველანაირად ვიხმარეთ. რაც შეეხება მეორე ეპიზოდს. მეორე ეპიზოდში ნახავთ ავტომობილის სრულ დიტეილინგს, ანუ ხიმჩისტკას. ავტომობილი არის ძალიან სავალალო მდგომარეობაში და მოკლედ ერთი სული მაქვს ეხა ვერ ავარჩიე რომელი ფირი გადავაკრათ. მინდა რომ ძალიან განსხვავებული იყოს. და მოკლედ ესე ვქნათ რა. გავუკეთოთ ქიმწმენდა, დავშოვოთ ავტომობილი სრულად. ხმის ვიბროიზოლაციაც ხო არ გავუკეთოთ, ლუკა? ნუ კაი, ხმის ვიბროიზოლაციაც გავუკეთოთ, მინებიც დავბუროთ და მესამე ეპიზოდში იყოს უკვე დისკები და ეგეთი რაღაცები დამატებითი ისინი რა. მოკლედ, გადავწყვიტეთ რა. ავტომობილი დაიშლება სრულად, გაუკეთდება ქიმწმენდა, ანუ მთლიანად გაირეცხება ორთქლის აპარატით. გავაკეთებთ კიდე, გადავაკრავთ ფირს, შევჯერდებით ფირს და გადავაკრავთ ფირს და ფირის გარდა დავბურავთ მინებს. და ვნახოთ რას მივიღებთ. პირველი ვიდეო, ვისაც არ გინახიათ, აღწერაში იქნება და აუცილებლად ნახეთ, რომ მივხვდეთ მეორე ეპიზოდში უკვე რა გელოდებათ. ესე ჩვენი ახალი მოწყობილი ოფისი, გადავალაგეთ, გადმოვალაგეთ ეს ჩვენი გულშემატკივრები, ვინც კაცს მიღმა ძალიან დიდ სამუშაოს გადიან იმისთვის, რომ თქვენ ეს ყველაფერი თქვენამდე მოვიდეს, იმენ მაია სათიანი გავიჩიტეთ. და მოკლედ დაწერეთ კიდე კომენტარებში, აბა რას ფიქრობთ თქვენი აზრით, რა ფერი მოუხდება ჩვენს ჭიჭიკოს და დავიწყეთ. Say what you want. Say what you want. They say that boy can hold his own, so what you smoking? Say what? So what you smoking, my nigga? They say that boy can hold his own. Yeah. See, it really ain't nothing to me to smoke. Just one after one as I take a toke. Yeah, it may sound funny, but not a joke. Smoke 'em all under the table, watch me, bro. There we go. The smell of endo is incredible. Yeah. We can go back to back if you wanna, though. See, I smoke so much of that medical. I elevate higher than most. Here I go. There we go. They say the boy can hold his own, so what you drinking? Yeah. What you drinking, my nigga? They say the boy can hold his own. Yeah. Just one more shot. დიდიაში ქიმწმენდა უნდა დაგვეწყო ფირს რო გადავაკრავდით მერე, მაგრამ ისეთი სიტუაციაა, რომ ეხა არ გეგონოთ, რომ ამას ამორტიზატორები არ უმუშაობს, უბრალოდ ვარჯიშობ რა, დილის ვარჯიშები რა. საღოლ ყლეო! უაუ! რა ძალიან გასექება. მოიცა, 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 მოიცა. მოიცა. ი რა არის? იდის. დედა შეჩი მართლა ვეღარ ავაწყობ. მართლა ვეღარ ავაწყობ ძმო. ჩემმა ჯი-კლასი დამიშლია ის სამი წყვი ხუთეთრიანი გიპოვე. რა ლუკა შენ პრემია. მადლობა. მე არ შეგეყაროს ხელები დაიბაჟე. მომისმინე. ეს რემნის ბოლტები სად არის? ბოლტები? აიგე. აქ არის ბოლტები. აჰა, ძმა. შეჩემა რა ხდება? ეს აფრიკიდან არ ყავთ ეს მაგალითად. ნუ დაგვინძრა. კაროჩე, აგერ არსენად ჩაგვიჯდა. არსენ მიესალმე რა იო. მე მეშვი გამარჯობა, ეცა. ეცა მოიცა. აი ეცა. აი ეცა ბოდიში ქვია, აი. უფრო იჭერს, არა? მოიცა, მოიცა, მურო მირეკავს, მოიცა ორ წამი. გავმურე. ალე. არსენაც მორჩა. დავაი, დაგაზი, დაგაზი. დავაი, წადი, წადი. ვაიმე. აი დედა მოვა. აუ, რას დადის იცი? უნდა გამაგიჟოთ ნიკა, დამიჭირე ბოდიში. აჩუმე. აუ. ტორმოზი, ტორმოზი. აა, გააჭირე. გამიჭირ. შამბუ. ატორმოზ არ გადავარდი. იქ დაჭერილია როგორ იცი? ვა, თავა! შეჩემა დაიწერე ხო არ გამოვალ. აა, მოიცა, მოიცა. ოი. მოდი საბავ, მოდი და ზევით, წადი, ზევით. ხელის მოსაკიდიც არა აქვს, ჩემი კარგი. ლადო. არ იზავს არა. აი. ნელა, ნელა. ბოლომდე ივი არ შეცვლობას იცავ. არ შეცვალო. არ შეცვალო, შეცვლობას იცავ, არ შეცვალო. არ შეცვალო, არ შეცვალო, არ შეცვალო, არ შეცვალო. გაუკეთე მოხვდე. ნელა შეჩემა. ნელა მაქანა. ო გამოსწორდა. დავილეცე რო, ე ჩემი ოპა, ოპა, ოპა. დაკეტა, დაკეტა. აი! შეჩემა. საღოლ ყლეო. გადი, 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 გადი. მოკლედ, დავშალეთ ჩვენი ჭიჭიკო. რაღაცები ჩადლაგებული და არა უშო, სტრეიჯია გაიწეს. მოკლედ ეხა, მოკლედ რო გითხრათ რა ეტაპზეც ვართ, ავტომობილი სრულიად დაშლილი არის, ფაქტიურად საჭის გარდა შიგნით არაფერი არ დატოვებული და მაგის კადრებსაც ნახავდით. და ეხა გადავდივართ შემდეგ ეტაპზე, ანუ იდეაში ჩაფიქრებული გვქონდა რომ ჯერ ფირი გადაგვეკრა და მერე გაგვეკეთებინა შიგნით და ცალკე შემოგვეთავებინა. მაგრამ რა გიძებე? კაროჩე, ფირის გადასაკრვა და დაშლა რო დავიწყეთ. აბიუკებში ისეთი მტვერი იყო. მერე სალონში ისეთი ჭუჭყი იყო, ფარები მოხსენეთ იქიდან, რავი, ჩერნობილის რაღაცა ატომური ბომბები და რაღაცეები წამოვიდა. რომ ლუკას ვუთხარი რომ ჯერ ჯობდა რომ გაგვეწინა კარგად ასე თავი გაგვეცვა და მერე გადაგვეკრა ფირი. თან ეხა გზადაგზა ვიფიქრებთ ამ ავტომობილს რა გავუკეთოთ უფრო საინტერესო და უფრო ესეთი ჩვენთვის გასართობი რო იყოს და თქვენთვისაც სასაფრთხილოდ კარგი. ვიფიქრებთ გზადაგზა უფრო კარგად რა უნდა გავაკეთოთ, რა იქნება ამ ავტომობილზე დამატებული. წინ ფარეზე ჩავამატოთ ენჯელები, ეგრეთ წოდებული ესეთი ბოროტული განათებები, ეს ფარი ჩამოვშალეთ, ან თავისით ჩამოიშალა ხელი რომ მოვკარით. ხო და მოკლედ ეს მანქანა გვინდა რომ იდეალურ მდგომარეობამდე კი არ მივიყვანოთ, ეს მანქანა გვინდა ისეთ მდგომარეობამდე მივიყვანოთ, რომ ქალაქში გადავარგილდეთ და ხალხმა იმენა აი რომ კარგი იყოს რა. შეიძლება ეს მანქანა ზეიდეალური არ იყოს ახლოდან და აი ვაუ ეფექტი არ დატოვოს, იმიტომ რომ დეფექტები ექნება, მაგას არ ვკვირდები რომ დეფექტები არ ექნება და რაღაცა, მაგრამ შორიდან მაგარი ლამაზი მანქანა იქნება და მაგარი განსხვავებული. და ისეთი რომ გვესიამოვნება სიარული რა. თან ამ ავტომობილით უნდა ვიაროთ ჩვენ იქ, რავი, ქარმი თევზზე წავალთ, ხან სად წავალთ, ხან სად წამოვალ. ხო და ნელ-ნელა ჩაუცხადით უყურეთ, ძალიან საინტერესო პროექტია. ესეთი რაღაც რავი საქართველოში არავის არ გაუკეთებია ვილზზე მით უმეტეს კიდე. მერე შეიძლება ამ მანქანაზე ტურბოც დავაყენოთ, უბრალოდ ჯერ ფიქრის მომენტში ვართ. დაგვიწერეთ კომენტარებში თქვენი აზრით, აი თქვენი პირადი ავტომობილი რო იყოს, ეს რას გაუკეთებთ იმისთვის, რომ უფრო გასართობი და განსხვავებული ყოფილიყოს. ჩვენ ძალიან ბევრი იდეები და ძალიან ბევრი აზრები გვაქვს თავში და ამ იდეების განსახორციელებლად გვჭირდება თქვენი გვერდში დგომა და რაში გამოიხატება ეს, რომ დაგვლაიქოთ ვიდეო, გააზიაროთ რა თქმა უნდა, გამოიწეროთ ჩვენი არხი და მეტი სტიმული მოგცეთ იმისთვის, რომ ეს ყველაფერი გავაკეთოთ, იმიტომ რომ საერთოდ არ არის ეს ძალიან რთული არის ამ ყველაფრის გაკეთება, იმიტომ რომ პარალელურ რეჟიმში აქ სერვისში ძალიან ბევრი ავტომობილი ყავს, ადგილიც არ გვაქვს, ფინანსებთან და დროსთან არის დაკავშირებული, რაც დღესდღეისობით ძალიან რთული არის. ამიტომ თუ დავინახავთ, რომ თქვენ მოგწონთ ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, უფრო მეტს გავაკეთებთ და შეიძლება უკვე შემდეგი ამის შემდეგ უკვე სხვა პროექტებიც დავიწყოთ. მოფიქრებული გვაქვს ძალიან საინტერესო და მოგეწონებათ, დარწმუნებული ვარ, აი ყველას მოგეწონებათ, იმიტომ რომ ისეთი ავტომობილია, რომ ისტორიაში წერია და ძალიან რა ყველას გაუსწორდება და ასე რომ თუ სტიმული იქნება თქვენი მხრიდან და გაგვამხნევებთ, ყველაფერს სჭირდება ეხა იღლები რა, გინდა თუ არა, ასე თუ ისე გაიღლებ დროთა განმავლობაში რა, ეხა რისთვის აკეთებ, ხო? კი გიხარია შენც, მაგრამ რაღაც გვერდში დგომაც უნდა დაინახო ადამიანების მხრიდან, იქ ლაიქი იქნება თუ არხის გამოწერა იქნება, ეგ ჩვენი გვერდში დგომაა და ჩვენი სიხარულია და მაგის გამო გავაკეთებთ ჩვენ ყველაფერს, კაროჩე თქვენ გამო რა. გვერდში დაგვიდექით და ყველაფერი იქნება. ესეც ჩვენი მეორე ვიდეოს, ანუ მეორე ეპიზოდის დასასრული. იმედია პირველი ეპიზოდი ნახეთ და ძალიან მოგეწონა და იფიქრეთ, რომ ვა, ისინი ახალი სუპერსტარები, ვრასტარელები იჩნდებიანო. იმიტომ ძალიან შიგნაკრავი რაღაცები გავაკეთეთ. ალბათ ძალიან ბევრს, რა ვიცი, ეხლა მანქანა კი არ დაგვეგორებია ზემოდან რა გვიფეთქებია, მაგრამ ეგეც იქნება იდეა ცოტა რომ მოვიყოდებით, მაგრამ ნუ რაც არის ეგ არის რა. ესე მოსწა ჩვენი მეორე ეპიზოდი, პირველი ეპიზოდიც იმედია ძალიან მოგეწონათ და მესამე იქნება რაღაცა სასწაული და ნიკო შეგეძლია იმედია დააინტრიგო ჩვენი მაყურებელი. მოკლედ, მესამე ეპიზოდში ამ ავტომობილს ისეთ რაღაცას გავუკეთებთ, რაც მსოფლიოში, არც საქართველოში, არც აი არსად, არც აზიაში, არც ერთ გამოკვლევებმა თუ არ მომაფიქრდა და ჩვენმა მოგვაფიქრდა. არც თელავში. არც თელავში. ისეთ რაღაცას გავუკეთებთ ამ მანქანას, რომ დაელოდეთ მესამე ეპიზოდს რა, არ ინარევთ. ასე რომ დაგემშვიდობებით. See you soon, გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაალაიქეთ ვიდეო. ალჰამდულილაჰ.